Mukalakis mir napovni datuis belebi თბილისის ზოოპარკს გადასცეს საგარის მუნიციპალიტეტის სოფელ ზედა ორბელიდან მოქალაქემ დარეკა რომელმაც განაცხადა რომ ტყის პირას დათვის ორი ბელი იპოვა გარემოს დაცვითი პატრულირებისა და სწრაფი რეაგირების განყოფილების თანამშრომლები მითითებულ ადგილზე დაუყოვნებლივ გავიდნენ და დაახლოებით 2-3 თვის ასაკის საქართველოს წითელი ნუსხით დაცული მურა დათვის სახეობის ბელები იპოვეს ბელებს არავითარი დაზიანება არ აღენიშნებოდათ.